ის მოვლენები, რომელიც ჩვენ კონტროლს მიღმა არის, ჩვენ გაცნობიერების მიღმა არის ხოლმე. როგორც წესი ეს ჩამთვარის და ასპექტების ჩართულობის გავლენა არის ხოლმე და ძალიან სერიოზულ кейსებზე მქონია პასუხები, რატო რა მოხდა, მაგალითად იყო ის ძალიან სერიოზული ნეგატიური პრობლემა იყო, უბედური შემთხვევა თუ იყო ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემა, ყოველთვის კარგულ ასპექტებს უყურებ ხოლმე, იქ არის მთავარი, რას აკეთებს არაცნობიერ დონეზე, აბსოლუტურად გაუცნობიერებლად ადამიანი, საით მიდის, რომელიც ეს რეალურად მის სურვილებთან მაინც არ არის ხოლმე კავშირში, ეს არის უფრო რაღაც კომპლექსების აბსოლუტურად არაცნობიერში ჩადებული პროგრამების გადაფარვის მცდელობა. ფსიქოლოგიაში არის ესეთი ცრუ ეგოს ვეძახით ხოლმე, როდესაც